ხუდონჰესის ხელშეკრულების შემსავლელმა ჯგუფმა ენერგეტიკის მინისტრსა და დონორ ორგანიზაციებს მუშაობის შედეგები გააცნო. ჯგუფმა მთავრობასა და ინვესტორ კომპანია ტრანსელექტრიკას შორის გაფორმებული ხელშეკრულების შესავლა დაასრულა და ენერგეტიკის სამინისტროს რეკომენდაციები მისცა. ხუდონჰესის ხელშეკრულების შემსავლელი ჯგუფი გასული წლის დეკემბერში შეიქმნა, მასში ენერგეტიკისა და გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები და ექსპერტები შედიან. Роли арсебопс шенишнеби, დღეს გვექნება განხილვა ამ ყველა შენიშვნის, 4 ძირითადი შენიშვნებია და ამის მერე ჩვენ უკვე ინვესტორთან დავიწყებთ მოლაპარაკებებს, რომ ეს ცვლილებები შეტანილი იქნეს მემორანდუმში. Გვინდა მაქსიმალურად შევისწავლოთ მიზანშეწონილობა, ამ პროექტის განხორციელების მნიშვნელობა და ამის მერე უკვე, როდესაც გავიგებთ დადებით უარყოფით მხარეებს, იქნება მიღებული გადაწყვეტილება. სხვადასხვა ტიპის რეკომენდაციებია, მათ შორის ეხება შესყიდვებს, ეხება ფას შესყიდვის ფასს, ანუ რომელსაც სახელმწიფო შეისყიდეს, ეხება განსახლების გეგმას, ეხება გარემოს დაცვითი გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურას, ეს არის ძირითადი საკითხები, რაზეც არის საუბარი.